რა კარგად მეძინა. ისე, უი, დღეს ხო ჩემი შვილი პირველად ახლა სკოლაში მიდის. წავედი ჩქარა გავაღვიძო. ნენე, ადექი ჩქარა სკოლაში გაგვიანდება. რა? არა, როგორ ჩამეძინა, ხო არ დამაგვიანდა? არა, მაგრამ ჩაიცვი ახლა ესა. უფ, რა კარგია რა გამაღვიძე. მიდი ახლა წადი სკოლაში. კაი, კაი, კაი. აჰ, ძლივს მოვედი, ავტობუსმა გამასწრო. ეხლა სად არის ჩემი კლასი? აჰ, ვიპოვე ჩემი კლასი, რა კარგია. იმედია არავინ არ დამცინებს, რომ ღარიბი ვარ და ყველა მემეგობრება. კაკუ, კაკუ, მობრძანდით. გამარჯობა, მე თქვენი ახალი კლასელი ვარ, მე ნენე მქვია. რა? ახალი კლასელი? ჰა, ახალი კლასელი ღარიბი, ჰა. აბა სიჩუმე ახლა, არ გცხვენიათ რომ თქვენ კლასელს, ახალ კლასელს ეგრე ელაპარაკებით. ბიჭებო, თქვენ კიდე რამდენჯერ უნდა გითხრათ, რომ არ ჭამოთ გაკვეთილზე ეს ჩიფსები? გაეთრიეთ ეხლა აქედან. კაი მას, კაი, მივდივართ, რას აგავს ახალი კლასელი. ბოდიშით ნენე, უბრალოდ ისეთი კლასელი ბავშვები არიან, ეგრე რომ მოგექცნენ. აბა მითხარი, ვისთან გინდა დაჯდომა? არა მას არა, ჩემთან არ დასვათ, არა, არა! სიჩუმე ეხლა, კარგი მიდი ნენე, ლიზისთან დაჯექი. კარგით მას. კარგით, მოდით ეხლა გავაგრძელოთ გაკვეთილი. გამარჯობა, მე ნენე ვარ, შენ რა გქვია? მე ლიზი, სასიამოვნოა შენი გაცნობა. ლიზი, ვინ გინდა რომ გამახვიდე? მე მინდა რომ გამოვიდე ჩილიდერი და როდისმე ან მაგარი მომღერალი, ან მოცეკვავე. ე, მეც ეგ მინდა. ბავშვებო, ზარი დაერეკა, წადით და დაისვენეთ. ნენე, გინდა რომ დაგათვალიერებინო სკოლა? საჭირო ოთახი და ბუფეტი. კი, მინდა თუ არ გეზარება. აი ნენე, ეს არის ბუფეტი და აქ შეგიძლია რამე შეუკვეთო და ჭამო. მადლობა, ძალიან ძალიან კეთილი ხარ. არაფრის. გემრიელად მიირთვი. შენც. აუ არა, ეს ბიჭები მოვიდნენ. ჰაჰა, ნახეთ აქ ღარიბი ვინ არის? ჰაჰაჰა, შენ ვაფშე საიდან გადმოხვედი პეტრე ხარ თუ ნენე? ეი თქვენ, ჩემ მეგობარს წესრად მოიქცეთ, თორე მას წავებას ვეტყვი. ჰაჰაჰა, მე მეორე დებილიც გამოჩნდა. შენ რო აქ რო არ გადმოსულიყავი, უკეთესი იქნებოდა. კაი ნენე, წავიდეთ, თორე ამ გიჟებთან ვერ გავძლებ. ნენე, დაივიწყე იქ რაც მოხვდა, არა უშავს. კარგი, არა უშავს. კარგია რომ კარგ ხასიათზე მოხვედი, ეს არის გოგოების საჭირო ოთახი. ოუ არა, ეს გოგოები მოვიდნენ, ლიზა, ხო არაფერს გვეტყვიან? არა დაწყნარდი, მალე გავალთ. ოპა, ოპა, აქ ორი ვირთხა გამოსულა ტუალეტში. იცი რას გეტყვით? თქვენ ვერასდროს ვერ გამოხვალთ ჩილდერები, ეს ჩვენი ვიქნებით. გოგოებო, ის ჩვენი ახალი კლასელია, ცუდად ნუ ექცევით. შენ გოგო რეებს მასწავლი, ჰა, აბა ორივენი გაეთრიეთ. წამოდი ნენა, გაკვეთილი დაიწყო. აი ამათ ყურადღება ვაფშე არ მიაქციო. ბავშვებო, გაკვეთილი დაიწყო. აბა დღეს ვისაუბრებთ რა გვინდა რომ როცა გავიზრდებით რა გამოვიდეთ. კარგი, აბა რომელს უნდა რომ ვუთხრა? აბა ბიჭებო, თქვენ რა გინდათ რომ გამოხვიდეთ? ჩვენ გვინდათ რომ გამოვიდეთ ფეხბურთელები. კარგი, აბა ნენეს რა უნდა რომ გამოვიდეს? მე მინდა გამოვიდე სკოლის ჩილიდერი და კარგად ვიცეკვო და ვიმღერო. ჰაჰა, შენ რანაირად გამოხვალ ჩილიდერი, შენ ხო ღარიბი ხარ. მე გამოვალ ჩილიდერი, მე! კარგით, სიჩუმე ახლა. ხო იცით რომ ამ გაკვეთილის მერე გვაქვს სპორტი ბავშვებო და ეგრევე ადით, კარგით? კარგით ბავშვებო, ახლა ადით სპორტზე. მოგესალმებით ბავშვებო, როგორ ხართ და შევამჩნიე რომ ახალი მოსწავლე გვყავს. რა გვქვია? გამარჯობა, მე ნენე მქვია. ვაუ, ძალიან ლამაზი სახელია ნენე. გიყვარს სპორტი შენ? კი, ძალიან. კარგით, ახლა დავიწყოთ თამაში და ვარჯიში. ნენე, არ ინევრნიულო, მეც ეგრე მომივიდა. არა უშავ, დამეგობრდებით. თავიდანვე მეც ეგრე დამცინოდნენ, მაგრამ ნელ-ნელა შევეჩვიეთ. არა უშავ, კარგი, არ მიაქციო ყურადღება. მადლობა, შენ ხარ ჩემი საუკეთესო მეგობარი. ვაიმე, რამდენი ხალხი მოგროვდა, ლიზი. ხო, ეგ იმიტომ რომ ყველა სახლში მიდის. ჰაჰა, ნახეთ ბავშვებო, სკოლაში ახალი ღარები გვყავს. ჰაჰა, რა უნდათ ღარიბებს ჩვენ სკოლაში? ჰაჰა. გაანებე ჩემ მეგობარს თავი, ნუ დასცინი ხარ. ჰაჰა, შეხედეთ, ორი დებილი ბავშვები გახდნენ საუკეთესო მეგობრები. კარგი ნენე, წავიდეთ რა, ამ გიჟებს თან ვეღარ გავძლებ, ავტობუსი მოვიდა, წავედით სახლში. ოჰ, ძლივს მოვედი სახლში, დედიკოს გემრიელი საჭმელი მომზადებია. უი დედე, უკვე მოხვედი სკოლიდან, აბა რა ქენი სკოლაში, გაიცანი მეგობრები? ზოგი ცუდად მექცეოდნენ და ერთი გოგო გავიცანი ლიზი. და ძალიან კეთილია ის. დაგცინე ეს? არა უშავდე, დავუმეგობრდები. კაი, გემრიელად მიერთვი..